მეგობრებო, მე დღეს უნდა გაჩვენოთ სკოლის ნივთები. მე ესეთი სტეპლერი მაქვს, მოდი აბა გავხსნათ. აი, გაჩვენებთ ახლა, როგორი სტეპლერია. თან მოძრობა ჭირდება კიდევ. ვერ გავხსენი კარგად. მაგიტომ. მე გავხსენი თითქმის. თითქმის გახსნილია უკვე, აღარ ჭირდება მე გავხსნიდი. აი სტეპლერი. ესა ბავშვის ნახეთ? ლამაზია. აი ესა მისი ისა. აი გაჩვენებთ ახლა. დე. ხო იცით ეს მისი რაც არის? აი. აი. ესა რომ ის დაწებდეს ფორთელზე. არ დავკარგოთ ახლა რომ სკოლაში გვჭირდება. უი. კაი. არა უშავს, დავამაგრებ. ეს ჩვენი არის. სკოლაში უნდა გამოგიყვენდეს. სკოლაში. აი ასე. დავდოთ ასე. და ბოლოა ეს კიდე უნდა გავხსნათ. ნახე მარწყვის წეპო. აი. აი გაჩვენებთ ახლა როგორ წეპოა. ვარდისფერი. კი აქედან შობა წევა. მე გაჩვენებთ საშლის სათვალეს. ნახეთ. აი. და აი ესეც ჯრება. ეს ნახეთ, დავდოთ აქ. ახლა მაკრატინით გავხსნათ. ეს ძალიან მინდოდა მე. ნახეთ. ძალიან ლამაზია ხო? ია სამისფერი. სამისფერი მაგარი. სხვა ფერები ვეღარ მომძიმრე, ვერ დავფიქრდი და მაგიტომ ავიღე ეს იასამისფერი. ვარდისფერი რაღაცნაირ აღარ გამახსენდა როგორი იყო და მაგიტომ ვერ ვიყიდე. თითქმის რა ლამაზია ნახე. გავ ისე რომ არ გავტეხოთ, ისე გავხსნათ ლამაზად. არ გატყდეს, რომ სკოლის არის. ძალიან მაგარია. ნახეთ, ამას ასე მოვაძრობთ. ნახე რა ლამაზი მაკრატინი. ამას ასე ჩააჭობთ. დაიხურავს თავი. და აღარ იღება. ეს მაკრატინი ნახეთ. ყველაზე კარგი პენალი ვიყიდე. გოგოსი. მერე ერთად ჩავალაგოთ. ტანსაცმელებსაც გაჩვენებთ სკოლის. ეს რა არის? ა ნახე, ბრელოკი ყოფილა ქალთევზაში. მოდი აბა ვნახოთ. აა, რა ლამაზია! ნახეთ! აქ ჩაალაგებ რაღაცეებს, საშლელს, ფანქრებს და რაღაცეებს. აა, კი პასტები მაქვს. კიდევ პასტები ჩაალაგებ. აქეთ გამოვჩუქოთ, თორე ბევრი ნაგავია. ეს ძალიან უნდა გაჩვენოთ, მაგარია. ნახეთ რა ლამაზი საფულეა. ახლა გაჩვენებთ აი ამას. ახლა აქეთას გაჩვენებთ. ორი აქვს ამას და მაგიტომ. და აქეთ ჩასადებია ჩვეულებრივი. ამას ახლა დავხურავთ. ორნაირი არის, გულები აქვს. გულების დასახურებელი აქვს, აი, გაჩვენებთ. ცოტა ჩანს. და მეორესაც იგივეა. ჩავდუქ, დავდოთ. ვინ ნაგავი ეს? ესეც. და ახლა ულამაზესი ბლოკნოტი უნდა გაჩვენოთ. ბლოკნოტი არის ძალიან ყველაზე კარგი. ნახე რა ლამაზია, პანდასი არის. ნახეთ რა ლამაზია. ნახეთ. უი. ნახეთ.. ეს მაგ ხარისხის არა და ძრება. ბანდა. აი, როგორია ჩვენი რვეული. და მაგარია. კაი, დავდოთ ჩვენი რვეული. ნახე რა ლამაზი პაპკა მაქვს. ესეთი, ნახეთ. კიდევ როგორია შიგნით. დავხუროთ, გახსნილი მაქვს მანამდე. მერე ძალიან საუკეთესო. ნახეთ რა ლამაზი. ერთს ამოვიღებ და გაჩვენებთ როგორი ფერადია. ფერადი ფურცლები არის ეს. თქვენ გეგონათ ის ბრჭყვიალები და რო ატებენ მაგარ. მაგი? არა მაქვს. კაი, ვერ გავხსნი. ესეთი ფურცელია. დახატო. მერე ძალიან კარგია. ნახეთ. ესეც იგივეა, ორნაირი მაქვს და აი ესეთი ჩემი საყვარელია ეს. გოგონა ნახეთ. ორი პასტა მაქვს კიდევ. კარგი. რაც უნდა მოგიტანოთ ახლა კიდევ. კარგი. ეს ყველაფერი გაჩვენეთ მე. დასრულდა. ახლა გაჩვენებთ მეორე რაღაცას. ნახეთ. ეს ძალიან მაგარია. ნახეთ რა ლამაზია. ნახეთ. ეს არის სახატავი რვეული. მე ერთხელ მქონდა, მაგრამ ბავშვი გავაფუჭე. ახლა დიდი გოგო ვარ და არ გავაფუჭებ სკოლისთვისა. ეს მაგად არ ვახსენო, თუ მამა მითხრა, რომ არ ახსენო. აქ ახლავს ეს ყველაფერი. ახლავს ფუნჯი. უიესში გადმოვარდა აქედან. ნახე, მესათლე ეჭირდება ფანქარია. ფანქარია თქო. კეთ ფუნჯი. ეს სადაა? მაგ რა ციდო ის? აქ რა იდო? ესაა ამის ადგილი. ბომბარდ, ბომბარდ, დინო, კროკოდინო, ნიო, გოლო, ბიო. ტრალალა, ტრალელო, ტრალალა. ბომბარდ, ბომბარდ, დინო, კროკოდინო, ნიო, გოლო, ბიო. სახაზავიც. აქ და ახლა გაგნახებთ როგორია. აი ასეთია. ნახე, აი მოწყობილობა როგორია. ახლა განახებთ კიდევ ამას მოწყობილობა რა ახლავს? კიდევ ახლავს აი ეს დასამაგრებელი ფურცელის გავხსნათ და დავიდოთ კალთაში. ნახეთ კიდევ აქ ეს ახლავს. ეს აქ ჩავდოთ. მოიცადე ის რა არის. ასე. აი რა ლამაზია. ამას ახლავს ფურცლები. რომელსაც ნახე. ერთს მოვაზრებთ. აი, ნახეთ. ეს არის აი ამისნაირი და ასე უნდა დააწეროთ. კიდევ ახლავს აქ. ნახეთ. აი ესე ამ ერთს მოვაზრებთ. როგორ მე ამის დამაგრება არ ვიცი უბრალოდ და ფრთხილად მოვაზრობ. აი, ასე მოვაზრობთ და ასე დაადებთ. ეს ახლა დავმალოთ. აქ. აი ასე დავდოთ. ასე ჩამოვკიდავთ. და ნახეთ ახლა რას ვიზამთ. დავხატავთ. ავიღებ მწვანე ფანქარს და დავხატავ. მოიცადე ახლა უკანა მხარეს დავხატავ, რომ ასე ხო დავჯღუნავდნენ. ვერ დავხატავ. აი ასე. ახლა გაჩვენებთ როგორ უნდა დახატოთ. აი დავხატე.. აი ესე. მაგრამ ახლა ყველა არ ავიღოთ, სკოლისთვის არის და რაც გავაფუჭოთ. კარგად? აი, გავხატე გული. მწვანე ფერით. კარგი, დავდოთ აქეთ. ეს განახეთ უკვე. ახლა ფლომასტერები და რაღაცებებს განახებთ. აი, რა მაქვს კიდევ? ფუმფულა არის. აი კიდევ მახლავს ესეთი. მოვაძრო მე მგონი. საშლელი მახლავს. ხო მქონდა რაღაც ჰამუ აი ეს. კიდევ განახებთ წეპოს. წეპოს. წეპო. წეპო არ იცით რა არის? ხო იცით წეპო რაც არის? წეპო არის რაც ისა, რაც გაჩვენეთ წაღან ისაა წეპო. კაი ხო. ესეთებია რა ჩაწებებული. აი ამას განახებთ ახლა წეპოს განახე. თუ მე ვერ ვაძრობ. ვერ ვაძრობ. რაღაცნაირია. როგორ უნდა მოვაძრო არც ვიცი. აი მოვაძრე. აი ნახე. არ დავაქციოთ. აი ნახე, ეს რო ბევრი ხანს გქონდეს და სკოლაში არ წახვიდეთ, გახმება ეს წეპო და ვეღარ დავხატავთ. შეიძლება არ გახმეს, იმიტომ რომ ახალია ეს. ამჯერად. დაიცოდეთ. ნახე, წაღან ისე აიდო და არასწორად ჩავდე. ისე ჩაეტია. კაი, ნაღრებს განახებთ ახლა როგორი მაქვს. ეს ფერი მაქვს. მეოთხე ფერი ისე წავიდა. კვიძიში დაგვივარდა. კაი, არა უშავს, მე რა ვალაკე. კაი, ეს ფერი მაქვს. ეს. მე კარგი ფერები ხვდება. ლაბუ ლაბუ ნახეთ. აუ! კაი რა. რანაირია? მივარდება ფანქრები. ბომბომბინი გუზინი ტიპი დრობი ლული ლული. კარგი, მოიცოდე. ჩვენ ეს ვნახეთ, ხო? აი, ეს ყველაფერი სკოლისთვის არის. და თქვენ არ ვიცი მე. თუ იყიდით, არ გამოიწერეთ ეს ამბავიც და ჯერ ოღონდ არა, ფორმები დაგვრჩა, რა დაგვრჩენია მეტი. უფ. კარგი, გავაკეთოთ. ეს ფანქარი კიდევ რაც დაგვივარდა ის იყო. აი გაჩვენებთ ამ ფერებს. ამ ყველაფერი. ეს ყველაფერი ჩვენია. თქვენ სხვისი გეგონათ თუ ჩვენი? ეს მე არ მგონია ასე თუ იყო. თუ არა სწორია, ჩვენი არხიც გამოიწერეთ. ძალიან მაგარია რა, პროსტო. რამდენი წითელია მე მგონი? მე მგონი წითლები არა, სხვა ფერებია და წითელ ფერშია შეღებული. ამას გახელთ აფარავენ. მე მგონი სხვა ფერია. უბრალოდ რომ ისე სილამაზეთვისა და ისე არ არის სილამაზეთთვის და მაგიტო აქ. ნახეთ კიდევ. კაი, ნახეთ ესეთი ფერები. ახლა ქვევითაც ეს ყველაფერი ფერებია. ქვევითაც ისეთი ფერებია, როგორც იყვნენ. აქეთ, ახლა აქეთ განახავთ ფლომასტერებს. შავი. ყველას ამავიღებ რა. ბომბარდინო, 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 კროკოდინო, სპიონიო, ბომბარდინო, კროკოდინო. ძალიან ბევრია. კიდევ წვრილი ფლომასტერები. კიდევ ეს არის. კიდევ ეს ყავისფერია. ეს მწვანე. მოიცადეთ, მერე გავაგრძელთ ეს ვნახოთ, რომ დიდი ხანია ამას ვაკეთებთ. სკოლის ფორმები შეიკერეს და დაგვრჩა კიდევ სკოლის ფორმები. იმას მერე განახავთ. მეგინებს და რაღაცებს რომ ვიყიდი რგოლებს, მაგ დროს ისინიც მე მგონი ჩამოვა და განახებთ. კიდევ ეს არის სკოლის დიდი ხანია გვეკითხება მაყურებელი და ამიტომ შობით. აი ეს ვნახეთ უკვე. საროჭკა დაგვრჩა და კაბა. და მე მგონი კიდევ რაღაცა, მე მგონი არა. საროჭკა ეს სტაფილოსფერი სკოლის და კაბა, მეტი არაფერი. ეს მეტევა გაზომილი მაქვს უკვე. ჩავდოთ და გავაგრძელოთ, სადაც ვიყავით იქ. სადაც ვიყავით, ხო იცით? ვიყავით ფლომასტერებზე. დიდი ხანია გვეკითხება და მაგიტო გავაკეთე. ახლა ეს გვეკითხება, ერთ ჯერ შემოგვიხედ, ერთ ჯერ შემოგვიხედა, მერე მეორე ჯერ, მერე მესამე ჯერ. ეს ფერი კიდევ, ეს კიდევ. ახმა? ესა კიდევ. ეს კიდევ. და ეს და დავასრულოთ. მოიცადე, ჩავდოთ და დავასრულოთ. მოიცადე. არაფერი არ მაქვს. აი ესეთი წვრილი ფლომასტერები მაქვს. იმიტომ ასე რომ ასე არგია. აი. ახმა? შეიძლება ხელი შეგვისალეს. და ეს ამბავი ჩვენი ეს დღე დაგვისრულდა. ახლა ჩვენ ეს ფორმაც რაც გავაკეთეთ, ის ფორმა ჩვენ კიდევ ერთ გვექნება კიდევ და რაც გვინდა იმას ვშობით. ხო ვშობით. მერე ჩვენ ყველაფერზე რატო ვიდეოს წერთ? რატომ და იმიტომ რომ ჩვენი ბევრი არხები უნდა გვქონდეს. ბევრი. იმიტომა ესეთი ბევრი არხები ტელეფონში. ტელეფონში რო არის, თქვენ ყველაზე მეტად რა გაინტერესებს? ყველაფერი რა, აბსოლუტურად. ნახე, ეს ფერებია კიდევ. კარგი, ახლა ჩვენ ეს. გავთიშოთ. ეს ფერებიც დავსვამ. ნახეთ, აი ცოტა დაგვრჩა. ვსო. რაღაცას გვეუბნება უკვე და დასრულდა. ეს დავსვამ. კარგად. ახლა შემოვა ჩემი მამიკო და გათიშავს. მე რო დაუძახებ, გათიშავს. აი, სათლელს და დასრულდა.